Săgamum șuido bise pirda biretersiem tavaria ceareșcă de cemară moștit col sam șabat gânsxoa buli accente bidgese obrebit cu aganese de regiunșe mîm dinarem xolom tavaram bepse. Mevar jurnalisti la șezargine vodet xavandel cade cemaj cearmo gidgent. Politicura de activuri celi politicura de sustebul sa cartuoloși. Martuali zalistui se opoziția spulsi are singeba, opoziția și gitart unebul niarianom, cartuli oțneba, arceuneb și verga imarcuebs. Ახალი პოლიტიკური გადაადგილებები ძველი სახეებითა და დაპირებებით. Რა სურს ამომრჩეველს და რა სთავაზობს ოპოზიცია პოლიტიკაში ბიძინა ივანიშვილის დაბრუნების შემდეგ. Ვერ შემდგარი ახალი პოლიტიკური ცენტრი ისევ აქტუალურია, თუმცა კონტურები ისევ ბუნდოვანი. Ზამთრის აბურავების ვალდებულება, რამდენად მზად შეხვდა ცვლილებებს ბაზარი და მომხმარებელი. Არის თუ არა მოთხოვნილი საბურავების დეფიციტი და რას ემსახურება ახალი შეზღუდვები. Ხოლო მთავარი და მნიშვნელოვანი გადაცემაში მთავარი აჭარაში. 2024 წლის პირველი მთავარი აჭარაში პირველ რიგში ახალ წელს გილოცავთ ჩვენი გადაცემის ერთგულ მაყურებლებს მშვიდობა და კეთილდღეობა ყველა თქვენთაგანს. 2024 წელი მნიშვნელოვანი წელია პოლიტიკურად. პარლამენტის არჩევნები, რომელიც შემოდგომაზე გაიმართება, სტარტი უკვე აიღო ახალ წელს. მართველი გუნდი პოლიტიკაში მესამე დაბრუნებული დამფუძნებლით შეხვდა, ოპოზიცია კი ჯერ კიდევ დაქსაქსულია. Გაერთიანების კონტურები მხოლოდ სატელევიზიო კომენტარებში იკვეთება, თუმცა ყველა მათგანი ისევ თავის აზრჩება და ელოდება ყველას თავისთან წამყვანი პოლიტიკური ძალის როლში. Ამ პრინციპულობამ და ჩამოუყალიბებელმა პოლიტიკურმა მოცემულობამ შედეგად ის გამოიწვია, რომ ურთიერთდაპირისპირებით ისედაც დასუსტებული ოპოზიცია კიდევ უფრო დასუსტა. Როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, პულსი არ ესინჯება, თუმცა ასე არ ფიქრობენ ხელისუფლების კონკურენტები. Პარტიების ნაწილი ფიქრობს, რომ ჯერ კიდევ არსებობს რესურსი და დრო იმისათვის, რომ ძალების გაერთიანების შემთხვევაში 2024 წლის არჩევნებში ოპოზიციამ ქართულ ოცნებას ღირსეული კონკურენცია გაუწიოს და უფრო მეტიც, მისი არჩევნების გზით ხელისუფლებიდან გაშვება მოახერხოს. კულუარებსა და სატელევიზიო ეთერებში ვარაუდის დონეზე მიმდინარე საუბრები ახალი ოპოზიციური გაერთიანების თაობაზე ნათელი მოხფინა გუშინ ჟურნალისტებთან ნაციონალური მოძრაობიდან წასულმა ხატია დეკანოიძემ. Mis mier გაკეთებული კომენტარი. Დეკანოიძე ამბობს, რომ კონსულტაცია და საუბარი ჰქონდა მელიასა და გვარამიასთან, რათა შედგეს სინერგიული გონივრული ერთობა, რაც გულისხმობს ხმების, მათ შორის გადაუწყვეტელი ხმების დამატებას. Ნაციონალური მოძრაობიდან წასულების ერთობას პლუს ნიკა გვარამიას სინერგია ნაციონალურ მოძრაობაში წარუმატებლად მიაჩნიათ იმ შემთხვევაში, თუ ის ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლის გახლეჩაზე იქნება ორიენტირებული და არა ეგრეთ წოდებული შუაშისტების მობილიზებაზე. Ქართულ ოცნებაში კი მიაჩნიათ, რომ აღნიშნული გაერთიანება პროექტი ნაციონალური მოძრაობა ორი იქნება, ასე თუ ისე ხატია დეკანოიძე ფიქრობს, რომ მარტის დასაწყისამდე ალბათ უნდა გამოჩნდეს კონფიგურაცია. მისი აზრით მარტი იქნება ალბათ საბოლოო ათვლის წერტილი, როცა საბოლოო კონფიგურაცია შედგება. Როგორც წარმოუდგენიათ ეს კონფიგურაცია იმ ადამიანებს, ვიზეც გაკეთდა აქცენტი, ამის გარკვევა შევეცდებით გადაცემის ამ ნაწილში და ჩვენი პირველი სტუმარი მირდატ ქამადაძეა, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა დატოვა ნაციონალური მოძრაობა ნიკა მელიას თანამოაზრეობის გამო. Მოგესალმებით ბატონო მირდატ, გილოცავთ ახალ წელს. Პირველად ხართ ამ წელს ჩვენს ეთერში და ესეც პირველი გადაცემა 2024 წლის და მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Მე მინდა ჩვენს მაყურებელს და სრულიად საქართველოს მეულოც 2024 წელი და ვისურვო, რომ ეს ყოველ წელი ყოფილიყოს მართლა ცვლილებების წელი, ცვლილებების ქვეყნის კეთილდღეობისთვის და არა ვინმის მიმართ შურის ძიებისთვის. ეს არის მნიშვნელოვანი, რაც ვეთქვი. ნახოთ, ეს რამდენად გამოგივათ პოლიტიკურად თქვენ და თქვენს თანამოაზრეებს. Მე ვახსენე კიდევაც, რომ ერთ-ერთი პირველი იყავით, ვინც დატოვეთ ნაციონალური მოძრაობა იქ არსებული დაპირისპირების გამო. ახალი პოლიტიკური პლატფორმა ან პარტია თქვენი განაცხადის შექმნამდე ცნობილია, გექნება დამოუკიდებელი ნომერი და დასახელება, ასევე სახელდება. Როცა ამ ნაბიჯს დგამთ, მინიმუმ უკვე გათვლილი უნდა გქონდეთ, რომელ ელექტორატს მოიაზრებთ თქვენს ამომრჩევლად. მე მონოლოგში წავიკითხე კიდევაც ნაციონალურ მოძრაობაში დღეს გაკეთებული განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ამომრჩევლის გახლეჩვაზე თუ იქნება ორიენტირებული ახალი პოლიტიკური ნებისმიერი ძალა, ეს მათ არ გამოუვათო
matunda ipicron mobilize bazez cu amomcheulis, an gada uțcoteli amomcheulis. Ai am din net, rogor mi-i gătesc ganz ca de bada, s-o gada cu un regatule picăcut. Madluba, ce-mi opil tana partie, le-am schetilit ce ustuis, urceu diro, tavad gadzli ron accente bi, jubi aseihos, ce ustuis, madluba, ki de ertel, magram, tavad rețari, ce mi-a zdara storia, accentire bai mazero, vinme concretul partii este jgupis amorcevelze ikneba nadiroba modi ase vtkvat es arasori as me mgonia ro amorcevelis sheuratsqopats ari rotsa ase vsaudrobt rom viratsas tsarmudgene ro amorcheveli ari ragatsa brbo romelsats rasats etqvis misi mismier moçonebuli partia imas gaaketebs es ase ari chven ertkvari es dapirispireba romelis tken monologshi axsenet opozitsiur planze plankze es ertkvari zliere sizlierets ari opozitsiashi imito rom me didi khania politikashi mimachnia da amas vambob rom politika unda iqos sajaro gansqvebuli azrebi sheidzeba kondes adamianebs da amaze sajarot unda visaobrot da vikamatot da debatebs unda arsebobdes unda iqos shedegze ori bunebrivia bunebrivia anu mag ar vakamat ais rats moxta natsional mozdraobashi ego ari chven magas vambobt rom saubari da diskussia unda iqos shinarse martla rogori kveqana tsarmogvidgenia da ra gvinda saertot politikashi ras vaketebt ჩვენ მიგვეჩნია რომ ქართულ პოლიტიკაში უნდა დასრულდეს კორუფცია, პოლიტიკური კორუფცია. Არა აქვს მნიშვნელობა რომელ პარტიას წარმოადგენ, პოლიტიკურ კორუფციას უნდა ებრძოლო ხელისუფლებაში მყოფმა პარტიამაც და ოპოზიციაში მყოფმა პარტიამაც, იმიტომ რომ ამომრჩევლის დაკვეთა არასდროს ჩვენ ქვეყანაში არ ყოფილა პოლიტიკური კორუფცია. უბრალოდ პოლიტიკოსები ძალიან სანდომიანი სახეებით ჰალსტუხებით საარჩევნოდ პირდებიან ხოლმე ერთს, მაგრამ შემდგომ ატყუებენ ამომრჩევლს და პოლიტიკურ კორუფციაში არიან გამულები. ჩვენი მთავარი განაცხადი და ამოცანა უნდა იყოს და იქნება, რომ ამ ქვეყანას პირველ რიგში, ყველაზე პირველ რიგში ჭირდება სამართლიანი თამაშის წესები, რაც ნიშნავს სამართლიან მართვსაჯულებას. აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვინდა ძალიან კარგი და ლამაზი სახლის აშენება, ხო? შეუძლებელია სახლის აშენება დაიწყოთ ან სახურავით, ან ფასადით და ასე. პირველ რიგში გვჭირდება ძლიერი ფუნდამენტი და სახელმწიფოს ძლიერი ფუნდამენტი, ეს არის სამართლიანი თამაში წესები, სამართლიანი მართვსაჯულება და საბოლოო ჯამში ჩვენი ქართველობაც ეს არის, ჩვენი იდენტობაც ეს არის, იმიტომ რომ რუსთაველი ჩვენ ამას გვეუბნება, ხნა მართლისა სამართლისა და მე ამაზე დიდი ქართველი არ მახსენდება, ან ცოტა მახსენდება. Tu შეიძლება ვიღაცებმა ვიღაცებთან მიმართებაში ვიკამათოთ. Კიდე რაც მნიშვნელოვანია, რაც ჩვენ გვჭირდება, ეს არის ძალაუფლების დეცენტრალიზაცია. Არ შეიძლება ვერტიკალში, აი სისტემა დღეს ისეა მოწყობილი, რომ ამ ვერტიკალის თავში ზის ერთი ადამიანი და იმას უჭირავს ძალაუფლება ხელში. Ანუ ძალაუფლების დეცენტრალიზაცია რაც ნიშნავს რეალურ ძლიერ თვითმმართველობებს, რომ ადგილზე მიიღონ ადამიანებმა გადაწყვეტილებები. ადგილზე განისაზღვროს ამ ქვეყანაში, რომელ რეგიონს, რომელ ქალაქს, რომელ მუნიციპალიტეტს თავისი კეთილდღეობისთვის, უსაფრთხოებისთვის რა ჭირდება და როგორ უნდა იცხოვროს. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უბრალოდ სიტყვების და განცხადებების დონეზე კი არა, მართლა ადამიანებს ხელშესახებად უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩართულები იქნებიან ამაში და ერთი მთავარი კიდე, რასაც არას უბრალოდ ამ აუხსნათო ამ მნიშვნელოვანია და მესამე და მთავარი პირობითია და ნუმერაცია. Ეს გახლავთ სამართლიანი არჩევნები. Ანუ ამ ქვეყანაში ძალაუფლება უნდა ნაწილდებოდეს ზუსტად ისე, როგორც ამას ქართველი ხალხი გადაწყვეტს. Თუ ჩვენ შევძლებთ, რომ ამ არჩევნებს შევთავაზოთ ეს სამი მნიშვნელოვანი კომპონენტი, მე მგონია, რომ ეს არის ცვლილების რეალური საფუძველი და ადამიანები იმას გაიგებენ და თუ ჩვენ აქცენტს მართლა მთელი ოპოზიცია ამ იდეის ირგვლივ გაერთიანდება, ხო? ადამიანებისთვის ხელშესახები ალტერნატივა ჩდება, რომ ადამიანები ხედავენ ცვლილების შემდეგ როგორ ქვეყანაში აგრძელებენ ცხოვრებას. თუ ამ სისტემას პირველად ხო არ მომბ ამას ვიმეორებ სულ, თუ ამ სისტემას რომელიც არსებობს ცვლილება ჩვენ იმიტომ გვინდა, რომ ვიღაცა სხვა სახელი გვარის ადამიანი მოაჯდეს, შემდგომ მისი წესებით იმართებოდეს ეს ქვეყანა, ამას ადამიანები ცვლილებად არ აღიქვამენ და ბუნებრივია ამას მხარს არ დაუჭერენ. მაგრამ თუ ჩვენ შევთავაზებთ ადამიანებს, რომ მართლა აქვთ მათ რეალურად ამ ქვეყნის აღმშენებლობაში მონაწილეობის უფლება, მართლა შეგვიძლია ჩვენ კარგად ვიცხოვროთ ამ ქვეყანაში. სწორედ ამაში ხედავს ანალიტიკოსები მათ შორის პრობლემას, რომ ოპოზიციამ ვერ მიიტანა ვერასდროს მითუმეტეს გაერთიანების პირობებში, ფორმალური იქნებოდა ის თუ არაფორმალური გაერთიანება, თავარი სათქმელი და უნდობლობა სწორედ აქედან მომდინარეობსო ოპოზიციის მიმართ. თქვენ ფუნდამენტი ახსენეთ, მაგრამ ფუნდამენტიდან ამჯერად უკვე სახლის აშენებისთვის არც ისე დიდი დრო გაქვთ. ახალი პოლიტიკური რაღაც მოძრაობა უნდა გაჩნდეს თქვენი სახით, ხო? ქართულ პოლიტიკურ ველზე.
ai albat gatulebi ucre gaut, ai eskit, pirul șekit, hoași vizii, ai se zgatulebi. Ertmisnelovnad, naționalul modzra obidant, amosul șemdek, tkwen, tkwen, tana muazrebi, ratkmaunda, tkwen, tkwen, hardacerit, gamukwat, kibatono, da gwesmis, matim hridan kritika, mokmedi management, ismisamartit, tumce sarar sakmar, ismisatuis rasat, tkwen. Razet cu un aclas a obrobdit. Nu brivie. Să cum arici suarele, cu un mitomem copil, mesc cu un seterșil, obrometi, vii să obrobam. Să cât se raz segmenti. Tu mai înzda mai segmenti gwinda. Mă vedeți să dero. Am ex nascuanai rat magram. Tu mai înzda mai sunt da. Văd chiar să zogă doveze raz segmente va câte bătulaz. Vela ima damian ze. Miu credeat ma tip artiolic o tunile bisa. Arsul și tu aclă. Visat. Stamsro am cu un eșiu câte sat. Scoare bășe gwizlia. Tu movin domept. Tu martela și ta, nu e politicul corupției. Ai mai ales, e să arim în domeniul. Am asumat. Raportul martelul, bada, corupția, roarico, ce n-am asumat, zbuzat, mitoro, ce n-am politicul corupției, webzuit. Conceptanat, da, politicul corupției, zgave, ce țin, ce bine. Practicul e nici ce vețe de a merge, e listul și ameh. Schimbatul, ubrul, ce n-am tavari, am asumat, nebismir, ai gulț arpele adamieni. Visați, gera, rot, huile arșeidzleba. Ai rogurț. Arșeidzleba, și inspirații urceși, sami gobroși, sam sahur, și hoada mea nebi arvit huebit, aber atomar ies politica și mihebuli, da dașuebuli, ho, visați geraru, gulțarpeloba, martela u compromisoba, da competenția, ari gamărgiubi, sapuzuli, da, esari realuri, sulebi, smuntani, vela amadamien stan, amadamien is hardaceri si medicul. Visați ce-au brebit, schoa partii eps, da, schoa politicos eps, Ma ceori naționalul modra obidanț amosuleps, hatia de ca nu ești ce-am trăit al mihsenebia, imitom rom, calvatul hatia zganț hadeba gahta, princip și tazra este tema, ca actiura, amorit risgal malobașhob, matim hridan ramdena daris zauba, de tanhvedra, realobis politicul, realobis șețulis, Im hedvit, romelic cu un gagačnia, tam melias gunz gagačnia, vadom mirdat, eseri salvat, tavari politica și rom, am tanamuazrebi, hot pirul lui Rikšić. Pune brevi. Da, vis hedav tam, tu un tanamuazreb și upro, concret uladrom visa upro, tam asta da ca și repit. Cven, ideea e că ne bismiri adamieni, vistuisat, miugebelie, politicuri, corupție, vistuisat, se smisul, am cuvântat, și samartlenii se registrare și arapiri argamu, zala uplebis decentralizația, nici nu l-au nieda, samartlenii arceuni, bianu, sarceuni, sistem, mi-am guarevar, zala uplebis, o radganat, des, velas, am urcevli, scoile, am ucalache, scoardace, risi, mediguac, am gonier, am cuvântat, și patiosani, mucalache, vistuisat, gulțar pe la dunda, am cuvântat, realuri, uketesim, mavale. Am cu el adamenul scardăcieri simedibă. Crăci e chiba politicoseps vădăsturept. Calbaton hatiastan. Ogon des axali ratogahta mearuit simartlai mitoro. Calbatoni hatiat tbilisit șekreba rocai ho cuen șekreba zimobzanda pirueli tbilisit rocai gavac. Nu mă gol kutaișit zandeboda da zugdicit stus orat mahsobs. Și să mă mișat calbaton hatiastan cuen urtiertoba. Șehvedra ze șehleba movides cartul. Ce mi-a armovat genelit. Nu, ma da holul șehvedra ze sadat part și da partul i-am bavit. Tunța, ara, comentare pe cate boda. Tunța, cât de pe hlom. Calbaton hatiastan, tot au prometi sit schade șeit. Anorom cu concretul imul. La care pe vim din Europa, vadastul. La care pe vim din Europa, spune brivia. Am să-ți arunc optnic, aguara mi-a stănat. Da, ce în gândă, ro, martela realurat, Adamia Nebs, condit și s-a zleblubat, vinț, Cventan, am partie și ahal platforma, zmoclet, arăvis Cventan, chiar modis, vin, modis, ora, gamar, te bagava, tot. Ce în gândă, ro, visa tanat, sau brob, el am iertat, ahali, ahali și ucnat. Martela, subta zlieri da în principiu de dacă să bunul răzet sau da da amit omari lu cueni da cueni kit cuis meore naționale sunt anxiuri da am de nătari bune brivia bevri șehebis certili upro umet esi gadacuetis certili cueni șoris arsebobs da mei medima cro es armat ebit da srulde ba es mola parake ba da cueni agat ahal platformaze armat ebit sa zuga doi bas Ho, mesmis arikneba es mart evi gza, ara ertxel mitkvams, kide ertxel gavimeureb, es ikneba zalian rtuli gza, ikneba am gzaze bevri talakhits kartuli otsnebis propagandisgan, bevri daumsakhurebeli. Naționalul მოძრაობა ორი უკვე გიწოდათ. ბუნებრივია ქართული თქვენს გაერთიანებას მოიაზრებს ქართული ოცნება დღევანდელი განცხადებების მექანიზმ გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და თქვა რომ თქვენთან ერთად მოიაზრებს გახარიას ლელოს და ასევე ყოფილ სახალხო დამცველ სალომე ზურაბიშვილთან ერთად ანუ ამ
Am xela gaertiane bism o nexazi arse bops ideașii mai înz baton mirda. Ne am tot ce şemizle a gîtxrat. Xolodis razet exlavi saubre vistanat concretulat. Xolodis saubari. Tumca. Ertim nişnul. Aon am tot ce ai că dert xelge vam butru arabitari. Ragat gaertiane bazda ert. Sad miromeli mes. Am avut gaertiane baz saubre. Sad te gîrul tânem şom lo babune bruvia. Iar se web sinat sinat sarce unot xme. Bugur David Suat cartulot sine baz rastrategia dau piris pirod. Vom arce unie biarga albos. Es bune bruvia da. Es steti tânem şom lo bab. Opozitiur plangze. Sinat xeli suple bis drosat sarce web da bune bruvia. Am xeli suple bis pirod web fi sarce webs. Da, ești ceva lebru, politicuri, culturi, ce mai genele, națiile, sorry, am mulți sunt suicați, sunt armuți, sunt arbitri, mă gram, mie, ismin da, ok, sunt odrebe. Polonan, schade, pe bigiul, lelos, si, ham, când arți armuți, gândi, ah, naționalul, mozrau, pas, mă gram, ismin, am boben, cavela minus naționalul, mozrau, am oglet, aset poziția, gergero, Da, cartul lui Otsenba Gaușuat, Helisupleba și da, am sistemul Satavesi, Hosa Heligoare, Bimovic, am armat ebis perspectiva ara, stum holoda, se gadis opoziția arceune, magram, race, heba, did politicul Ertobas, mezogadat, mivesalme, biogon, am did politicul Gaertianebas, Erti sa Erto, ideea da mizaniunda, Aertianebas. Tu mi-ai zis, e problema, batun mi-ai dat, am denit tamuk ideabel politicul partia, opoziția rubelze. Da, 5% ian barieri romlis gadalakhvats bevs gauchirdeba, khom? Amitomats ismeba, albat es kitkhvebis. Es kitkhvebis tsorat ismeba, baton lashad, amitovar chven amaze visaubrot. Es kitkhvas tsorat ismeba da am kitkhvebis da kide upro bevrma kritikuli kitkhvis dasmam unda moitanos isa ro amomrchevelma chamoiqalebos pozitsia vis ra resursi ak da es amastana vizleva imis sashvelebas rom konfiguratsia nateli gaxtes da gamoiqvetos rom vis romel politikur partiebs aqts saerto akhla mero dges kartul otsnebastan araperi maqs saerto da Cartul ოცნება და național მოძრაობა მართველობის stilit, რომ ერთმანეთს დაემსგავსა. Național მოძრაობა ors, მე როგორ მიწოდებს ის ხალხი, რომელიც პარლამენტის რო გადახედოთ ყოფილი ნაციონალებისგან არის, ხო შევსები 2012 წლიდან მოყოლებული, მართლა ნაციონალური მოძრაობა ორი თუ ვინმეა დღეს ქართულ ოცნებაში. Ოღონდ კიდე ერთხელ ვამბობ, ამ შემთხვევაში მნიშვნელობა იმაზე, რომ იმას კი არ ვამბობ, რომ მე ვინმე შეთანხმებულია გარიგი, არა, მე ასეთ Alex Aravis Arves. Ubrarut, tau se burat, daim tu, buneba orive, didi am parte, isa, agmoște, ahali management, isa, da, cartul lui Otsen, isa, buneba iset, iar amat, gans, hoibul, iaz, iar interesebs, artserts. Da, amitu, amatu, isa, mișmelovani, iar ertie, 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 Tan împirovăpși rodesat Mihail Saakashvili Dums, teliam periodis galmalobaș partonul mirte, dam metanhme pe talbat, nicameliam kitkoa, maziar, visa ubrepto vidre ispatim robașiariso, tunca albat, amis ahsna mai inci mogice, tko ni amum ce ulis. Prisi ahlavim za doar ahsna, ne bismirkam pas gaucetan suhe. Am vitare bași, Mihail Saakashvili da, electorat iromelic tkoen gicer, tkars, Met naclebat mai aris orientirebuli Mihail Saakashvilis situaze. Ha, hoal, Mihail Saakashvili, o gamo videți de atcoasrom, hmas, nu mistem, nica melias, da mistana moazre, psimitoro, arțar moadgeni, național moțraubas, i treba cu întuiți de alien didi dart, ma da metan hmebit, ha, tu ar metan hmebit, eseți mitar. Me, ideea e că l-am bop personalul, Mihail Saakashvilitan, romil sa აქვს ძალიან დიდი დამსახურება ქართული სახელმწიფოს წინაშე და ის არის უდაოდ გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ ეს პოზიცია მართლა მორალურად არ თვლის სწორად, რომ მიხეილ სააკაშვილის ან პოზიციებზე ან მის დუმარებაზე მე რაიმე განცხადებები ვაკეთო. სულ რო თავ აი ეს განცხადებაც გააკეთოს, რაც თქვენ თქვით, რომ ჩვენ ცუდი ადამიანები ვართ და ჩვენ ხმა არ უნდა მოხსეს, არავინ მე სანამ ციხეშია ამ ადამიანის მიმართ არ ვაპირებ Mesahis criticas. Mesmis. Radșeheba, am ezgan schadeba, da guazianips, arda guazianips. Arvici, bune brivia, ragața gaulina e kneba, amas. Magram, ce mi-mi tavari, am oțana, ce mi-mi sanum ce vrei? Sa zugadu, ne, mai ins gaulagib. Gaulagibin. Etru speru alinat, ilic gaulagzelot, bada umirdat. Concurenții izgarda, naționalul, mozraobastan.
თქვენ დისტანცირებაც მოგიწევთ ალბათ იმიტომ რომ მე დისტანცირება როგორ შეიძლება კიდევ ელექტორატზე მუშაობ ხო ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მომბობ მე მუშაობ არ ვთვლი არ ვუყურებ ჩემს ამომრჩეველს ვინ ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველია ან მოქალაქეს მე ასე არ ვუყურებ მესმის მაგრამ მაინც პოზიციამდე მიდის ხო ამომრჩევლის პოზიციამდე რომ მიდის არჩევანი არჩევანი რომ მიდის ამომრჩევლის პოზიციამდე მე ამას ვამბობ ზუსტად რომ ხალხო გინდათ პოლიტიკური კორუფციის დასრულება თუ ვინ მეხედავს რომ პოლიტიკური კორუფცია დასრულდება ქართული ოცნების ხელში ამ ან ნაციონალური მოძრაობის ამ მენეჯმენტის ხელში კი ბატონო თქვენი არჩევანია მაგრამ ჩვენ ასე არ ვფიქრობთ ჩვენ დისტანცირებაზე როცა მესაუბრებით მე სიტყვების სალაპარაკო არ მაქვს ჩვენ ქმედებით დავადასტურეთ რომ ჩვენთვის პრინციპები თანმიმდევრობა გულწრფელობა ეს იქნება ჩვენი პოზიცია ეს უმნიშვნელოვანია ბატონმერდათ იმიტომ რომ პოლიტიკოსების მიმართ ნდობა ნახეთ ალბათ NDI-ის ბოლო კვლევაც თქვენც როგორც ჩვენ ყველა და რატომ რატომ აი ეგ არის იმიტომ რომ დაბალია ნდობა აი დაგეხმარებათ ამის ახსნა და უშვათ როცა მოსახლეობა შეხვდებით არ აქვს მნიშვნელობა ვისი ამომრჩეველია ის როგორც თქვენ ამბობთ რომ სწორედ ეს შეხედულება გინდათ გაანულოთ მოსახლეობის მხრიდან რომ თქვენი პრინციპების გამო დატოვეთ რა ვიცი კომფორტული ეს ხო მოცემულობაა თორე მართლა ხო ეს მოცემულობაა თორე აქ რომ ამომრჩევლის ნდობისადმი ჩვენი პატივისცემა არ ყოფილიყო მე კომფორტულად შეიძლება კონცეპტთან შევთანხმებულიყავი, მათ შემოძავაზებებს დავთანხმებოდი და ყოფილიყავი კომფორტულად ან ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ საჯაროდ, როდესაც პოლიტიკოსი განცხადებებს აკეთებ, ანუ შენ ხო ამომრჩევლის ნდობით ვაჭრობა გამოგდის, როდესაც კულისებს მიღმა ვიღაცას ასე ურიგდები. შესაბამისად, ჩვენ ეს მე მგონია რომ საქმეთაც დავამტკიცეთ და განსაკუთრებით 21 წლის შემდეგ ბათუმში ამაზე მე მგონი კითხვის ნიშანი არავის არჩება, იმიტომ რომ მართლა ყველაფერი გამოიარა ამ ძალიან დიდმა და მაგარმა გუნდმა, რომელიც არ გაიყიდა, არ მიიყიდა და რომელმაც თქვა რომ ხო არ შეიძლება რა პოლიტიკური კორუფცია. ეს მე კიდე ერთხელ ამბობ რომ რაიმე დამატებით ახსნა იმისა რომ ჩემთვის პრინციპებს პოლიტიკაში მნიშვნელობა აქვს, ნათქვამ სიტყვას მნიშვნელობა აქვს და ღია და საჯარო უნდა იყოს პოლიტიკა. ხო, რავი, ეს მე საქმით მაქვს დამტკიცებული ამ პერიოდში, რა პერიოდიცშიც ვარ ამ საქმეში და ვცდილობ რომ კიდე უფრო გასაგები იყოს. მთელი ეს კამპანიის პერიოდი ხალხს გასაგებად აუხსნათ, რომ როგორ წარმოგვიდგენია მართლა, აი დედას გეფიცები, რომ შევხედოთ, მართლა რომ დაუფიქრდეთ ცოტა სხვანაირად. დავანებოთ რაღაც ერთმანეთის ზიზღს, ტალახის როლას და გავიაზროთ, რომ შეგვიძლია თუ არა ჩვენ ამ ქვეყანაში კარგად, აი მდიდრებიც ვიყოთ, სამართლიანი წესებიც ჰქონდეს, რაც ავტომატურად ნიშნავს თითოეული ჩვენთანგანის უსაფრთხოებას, დაცულობას. შეგვიძლია? შეგვიძლია. რა არის ამისთვის საჭირო? პირველი ის, რომ ნება გვჭირდება. ანუ არ უნდა მოვატყუოთ ამომრჩეველი. ყოველით დაწყებული საქმეს მიზანი არ შეიძლება იყოს კარგი და წარმატებული. პირველი ესე იგი ეს არის სიმართლე, რაც არ უნდა ტკივნეული იყოს, რაც არ უნდა არაპოპულარული იყოს, ამომრჩეველს არ უნდა აკადრო არასდროს რომ მოატყუო რამე. ეს არის მნიშვნელოვანი. მეორე, შეუძლებელია ამ ქვეყანაში წარმატებას მიაღწიოს საზოგადოება ან მოქალაქეებმა და ჩვენმა ქვეყანამ, თუ ამ ქვეყანაში ვიღაცა მაინც იქნება სახელი გვარის მიუხედავად, რომელიც კანონზე ოდნავ მაღლა იდგება და ის გამოგვიცხადებს რომ კანონის წირაში ყველა თანასწორი ვართ ჩემს გარდა და ყავს ჩვენ ასეთი ადამიანი, ხო? შესაბამისად, ჩვენ ცვლება გვინდა არა ამ ადამიანების ძდევნისთვის და შურის ძიებისთვის, არამედ მართლა ისე შეიცვალოს ეს წესები ამ ქვეყანაში, რომ უბრალოდ ადამიანებს არ ქონდეთ უსამართლო გადაწყვეტილების მიღების საშუალება და თუ ვინმე უსამართლოდ მოიქცევა, მართსაჯულების სისტემა ეფექტურად მოქმედებს. ამ მიმართულებით, რაზეც ახლა ბოლო ნაწილს თქვენი საუბრისას თუ გავაგრძელებთ, კონკურენტად ვინ მიგაჩნიათ, ბატონო მირდატ? ანუ რა არის ახალი სიტყვა? იცით რა, კონკურენტ შემოხვალთ ახალი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნიშნით. კონკურენტად არ ვიცი კონკურენტი რამდენად გამოდგება ამ შემთხვევაში, მაგრამ პოლიტიკურ ველზე დახარიას პოლიტიკური გაერთიანება, ანუ გამოკვეთილად ალბათ თქვენ ანალიტიკის კუთხითაც ბევრს მუშაობთ, ვიდრე საბოლოო წარსდგებით, ხო, ამომრჩევლის წინაშე, მოსახლეობის წინაშე და გაქვთ ეს საუბრები და გათვლებიც მათ შორის, რა უნდა, რა შეიძლება იყოს თქვენი ნიშა, რა აქვს სხვა საღებული და პოლიტიკა ეს არის, ხო, თავის შინაარსით. აი ვის მოიაზრებ და რამდენად რთული იქნება ამ სიტუაციაში, თუნდაც ბიძინა ივანიშვილით გაძლიერებული ქართული ოცნების კონკურენცია. თქვენ ახსენეთ ნაციონალური მოძრაობის კონკურენცია, მაგრამ აქვე გასათვალისწინებელია ქართული ოცნება. ის რა არის? ბუნებრივია გასათვალისწინებელია, მაგრამ ჩვენ იმასაც ხედავთ, რომ ბიძინა ივანიშვილს რაიმე ახალი სვლა და ახალი შეთავაზება არ დარჩა. ადამიანი, რომელიც
განოირჩევა პოლიტიკაში, სადაც მე ახლა კიდევ ერთხელ ვზაქ პოლიტიკაში საჯარო სივრცეში, რასაც უყურებთ, სიტყვის გატეხვით. Ანუ დაგპირდება და გადაგაგდებს. Და მეორე მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ. Ხო, მაგალითად 2000-ში ერთგული. Ხო, არა, ყავს თუ არა, ეს ყავს თუ არ ყავს. ეს 21 წლის არჩევნებმა გამოაჩინა ბევრგან მათ შორის ბათუმში და როგორ არის უმრავლესობაში დღეს ქართული ოცნება და რა ჩაიდინა და რა ფასად დაუჟინა ეს ზოგადად ბათუმს და ქვეყანას, ეს ხო ყველას კარგად ახსოვს. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება ამან შეიძლება ქართულ ოცნებაში დისციპლინა გაამკაცროს. Unebrada es khsro kidevats tviton mesmis mesmis a erti pliusi rats sheidzeba aman moitanos ariso tviton shignit gundi upro disciplinebuli gaxtes magra bizne imanishuna raunda utkhros kartvel amomchevels anu ras apirebs ras tavazos khelisuflebashi rato unda darches kide ertkhel imetoro ra dagpirda srulad proportsiuli bunebrivi barierit da gadaguagdo kho guaxsos ro gadaguagdo ravi dagpirda bevri rame udardeli tskhovreba 2012-ში რადაპირებით მოვიდა და გადაგვაქვს. დაგვპირდა რომ ხალხო სალომე ზურაბიშვილის თანო პირველ ტურში როცა წააგო რა სახით გამოვიდა, ხო გვახსოვს რომ ამ ერთხელაც მაპატიეთ, გამიგეთ ხალხო, ყველაფერს გამოასწორებო და შემდეგ გითხრა რომ ყველაფერი უკეთესად არის, წავიდა და დაძდარდობს, ბატონო მირდა. თქვა რომ ოპოზიციას პულსი არ ესინჯება, ანუ ქართული ოცნების პათოსი გაიმეორა რომ ოპოზიცია იმდენად დასუსტებულია რომ როცა ახალი არა გაქვს საქმე. მე მეშინია რომ ჩემს გუნდს ხელი არ წაუწდეს რაღაცა. ხო, არა, მის გუნდს. შესაძაც კონტროლი არ არისო. არა, აქაც აქაც არ არის გულწრფელი, იცით? თავის დროზე ირაკლი ღარიბაშვილი ხო კორუფციის გამო გაუშვა. ხო წაუწდა ამას. ხო, მოკლედ არ ვიცით ახლა. არა, თვითონ ხო თქვა ეს. არა, ეს თვითონ საჯაროა, რომ კორუფციის ნიშნები იყო და არის. ანუ თქვა ეს ბიძინა ივანიშვილის სიტყვებს ვიმეორებ. ადამიანმა კორუფციის გამო პრემიერ-მინისტრი გაუშვა, არაფორმალური მართველოცა იყო. და შემდგომ კორუმპირებული ადამიანი ისე აქ დააბრუნა და გვეუბნება, რომ ახლა მე იმიტომ მოვედი, რომ ახლა ხო არავის არ ჯერ ამას. ამიტომ ამბობ რომ როდესაც მართლა პოლიტიკაში მოდიხარ და ახალი შესთავაზებელი არ გაქვს, იმიტომ რა ბიძინა ივანიშვილმა რო უთხრას ხალხს რომ მე თქვენ ხალხო ამირჩიეთ და ქვეყანაში ისეთ წესრიგი იქნება რომ გამდიდრდებით თქვენო 18 წელი რას აკეთებთ? ხო, ნუ ეს ამ სამართლიან წესრიგში შეფული არ გა, ხო და ამ შესაძლოა ვერც გამოიყენებს. ამიტომ ის რა პოლიტიკაში მობრუნდა რაღაც უნდა ეთქვა. რაღაც უნდა ეთქვა, ხო რატო დაუბრუნდი მესამეთ? ანუ ხალხი რომ მეორეთ მოსვლას ველოდება, ჩვენთან მესამედ მოსვლას. ხელისუფლებაზე უკმაყოფილო მოსახლეობაზე ამ განცხადებებმა იმოქმედა თავისთავად. ნახოთ არ არის. აი, შეიძლება. ახალი გამოკითხებით. ხელისუფლებაზე ამ განცხადებებმა რა ფორმით იმოქმედა? არ ვიცი, უბრალოდ შეიძლება რაღაცა ფორმით იმოქმედა. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილს რომ ახალი სათქმელი არ აქვს პოლიტიკაში, ეს არ ნიშნავს, რომ ოპოზიცია ძალიან კარგად ვართ. პირიქით, ოპოზიციას გვაქვს ძალიან ბევრი სამუშაო და მთავარი საბოლოო ჯამში რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ პარტია კი არ უნდა იქნეს ცენტრად და ამ პარტიაში კი არ უნდა შევიდეს დიდი ერთობა, სხვა პოლიტიკოსები ან ფიგურები. არამედ დიდი ერთობის ცენტრი უნდა იყოს კონკრეტული იდეა. იდეა რაც ჭირდება. ამას ოპოზიციის პრობლემა ამაზე უნდა ვისაუბროთ. ამას ვამბობ მე. ეს ქვეყანას რა ჭირდება? ქვეყანას კლავს უსამართლობა და ამ უსამართლობის ფონზე განოწვეული სიღარიბე. ზოგადად ეკონომიკას რო შევხედოთ, ციფრი სადღაც სტატისტიკაში თითქოს იზრდება, მაგრამ ვის ჯიბეში მიდის ეს შედეგი გაზრდილი ეკონომიკის? ამას ხო ხედავს ყველა და შესაბამისად ეს გჭირდება, იმიტომ რომ კეთილი პოლიტიკოსების ნებაზე კი არ უნდა ვიყოთ. მართლა სისტემა უნდა შევცვალოთ. მართლა ხალხი უნდა იყოს ამ ქვეყნის გადაწყვეტილებებში მნიშვნელოვანი პროცესები იქნება, ნუ მარჩიო საბოლოოდ მაინც უკვე ეს კონფიგურაცია გამოჩნდებაო. როგორც თქვენი თანამოაზრეები ამბობენ, დიდი მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, მირდატ გამადაძე, პოლიტიკოსი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი საუბრობდა ჩვენს ეთერში. რამდენად წარმოსადგენია ახალი ოპოზიციური გაერთიანება და რა როლის თამაში შეუძლია მას არჩევნო დასებულ პოლიტიკურ რეალობაში? ასევე რამდენად წარმოსადგენია ნიკა მელიას, ლელო ხაზარაძის, სავარაუდოდ გიორგი გახარიასა და შემდგომ ლომჯარია ზურაბიშვილის ჩართულობით დაჯგუფების ფორმირება, როგორც ამას ქართულ ოცნებაში ამტკიცებენ? ამის ანალიზით ვაგრძელებთ საუბარს ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად, პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე უკვე შემოგვიერთდა პირდაპირ ჩართვის რეჟიმში. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონ ლევან, საინტერესოა თქვენი მოკლე ექსკურსი საქართველოსში და პოლიტიკაზე. პოლუსების გაქრობის ცდელობა ისე უშედეგოა, როგორც ხედავთ. როგორი არჩევანი აქვს საქართველოს მოქალაქეებს დღეის მონაცემებით? ოპოზიციის გაერთიანების ცდელობა უშედეგოდ სრულდება, როგორც ხედავთ? ყოველ ჯერზე ვგულისხმობ გაერთიანებას, რომელსაც ელექტორატის კონსოლიდირება შეეძლება.
am pactis tkveneuli shepaseba erti mkhriv shepasebats ikneba da meore mkhriv rekomendatsiats dametankhmebit albat satkhedavt problemas ratom ver moipoves partieba amomrchevlis ndoba magalitat gaertiandes gaertianda mteli opozitsia da erti politikuri zalis formit tsartsdga amomrchevlis tsinashe es ras chetsulis raime uketesi ikneba შეიძლება უფრო მეტი ხმა იყოს, ესეც კი საკითხავია. ოპოზიციის გაერთიანებაში არ არის პრობლემა. პრობლემა არის იმაში, რომ ოპოზიციას არ აქვს ახალი იდეები. Ai თქვათ, ახლა ცდილობენ ნაციონალური მოძრაობის მიღმა რაღაცა ცენტრის შექმნას რიგი ოპოზიციური პარტიები. Da, ai ro da acuirdet, rai debit ca modian isini. Tkvat miigheben ragat rusetis tsatsinaagdego aktas. Rusetis tema am politikur welzi aris kargat motelili, qvelas tavisi pozitsia ak gamoqvetili, araperi akhali rusetis sakitqtan dakavshirebit, ara ar sheidzleba ro tkvas kartvelba politikosva, itro qvelaperi am temaze ukve natkvamia. Shesabamsat es mtavari tema da tsamqvani tema da ertaderti tema ver ikneba, kho opozitsiuri gaertianebs. Meore, tkva sakitkhi rats sheidzleba aigon, dasavluri integratsia, rasats isini igheben kholme mtavar temat. Am temaze qvelaperi natkvamia. Da kargia ki, ro opozitsiurma partiam am sakitkhtan dakavshirebit dafiksiros tavisi azri. Magram kholod antirusuli ritorikit da proeuropuli gantskhadebebit amomrchevals opozitsia akhals veraperts ver shestavazebs. Შესაბამისად, იმ ამომრჩევლების მობილიზებას ვერ მოახდენს, რომლებიც ისედაც სახში რჩებიან ხოლმე არჩევნებზე. Ანუ ახალი იდეებია საჭირო, ახალი წინადადებებია საჭირო, ეს ერთი და მეორე საჭიროა დისტანცირება, თანაბარი დისტანციის დაცვა ნაციონალური მოძრაობისგანაც და ქართული ოცნებისგანაც. Თუ უნდა რომ ოპოზიციას ოპოზიციის ერთ ნაწილს თუ უნდა რომ შედგეს რაღაც ალტერნატიულ ძალად. Მაგრამ, ნუ, არცეთ ამ მიმართულ, არცეთ ამ მიმართულებით ისინი არ მუშაობენ. ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ნიკა გვარამია მაგალითად ქმნის პოლიტიკურ ძალას და ახერხებს იმ ამომრჩევლის მობილიზებას, რომელიც ადრე ბიძინა ივანიშვილს აძლევდა ხმას. Შეიძლება რაღაცა 5 და 10 კაცი მოიწებნოს, აი ამ სოციალურ ფენაში, რომელმაც ხმა მისცეს, რომელმაც შეიძლება ხმა მისცეს იმას ნიკა გვარამიას ირგვლივ გაერთიანებულ ჯგუფს, მაგრამ ეს არ იქნება სერიოზული რაოდენობა მომრჩევლებისა. Ნიკა გვარამია 12 წელია ტელევიზორში გამოდის მაგალითად და ვერ მოახერხებს იგი სახში დარჩენილი ამორჩევლის მობილიზებას. Ასე რომ აი ამ პრობლემებთან გვაქვს ჩვენ საქმე. ფორმალურად გაიყოფიან ხოლმე ეს ოპოზიციური ძალები ერთმანეთისგან, მაგრამ ერთი და იმავე თემებზე ლაპარაკობენ, ერთი და იმავე ბიოგრაფიის მქონე ადამიანები გამოყავთ წინა პლანზე და ამ ფორმით უნდათ იმ მონსტრის დამარცხება, რომელსაც სათავეში უდგას უჭკვიანესი კაცი. Განსაკუთრებულ ტაქტიკი განსაკუთრებით ტაქტიკურ საკითხებში. Ახლა საუბრობდა ნიკა მელიას ერთ-ერთ თანამოაზრედა. Ამ ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესების ერთ-ერთი აქტიური თანამონაწილე იყო ბატონი მირდატ ქამადაძე. აჭარიდან დაიწყო მოკლედ ეს გაყოფის პროცესი ნაციონალურ მოძრაობაში მოგეხსენება და შესაბამისად ერთ-ერთ ლოკომოტივი იყო ამ პროცესის ბატონი მირდატ და ის საუბრობდა აი ვეკითხები როცა ვკითხე აი ახალს რას თავაზობთ ამომრჩევლს ის ამბობს რომ საჯარო პოლიტიკა, გულწრფელობა და ასე შემდეგ. ძირითადად საჯაროობაზე აკეთებენ ორიენტირს და მან დაადასტურა, რომ მიდის საუბარი მათ შორის ნაციონალური მოძრაობიდან შეიძლება უფრო ადრე წამოსულ ადამიანებთან ერთადაც. ხელისუფლება არ უყურებს სერიოზულად ამ გაერთიანებას და მათ გვერდით მოიაზრებს იგივე ხაზარაძეს, გახარიას, ლონჯარიას, Salome Zurabishvilis da ნაციონალური მოძრაობა ორი სახელით მოიხსენიებენ დღევანდელ განცხადებებს ხატია დეკანოიძის გუშინდელი განცხადების შემდეგ. ბატონ ლევან, რამდენად შეუძლია ამ კონფიგურაციას თუნდაც რომელიც მარტისთვის უფრო მკვეთრი გახდებაო ეს კონტურებიო რომელიც ახლა იკვეთება, რამდენად შეუძლია ქართულ ოცნებასთან თუნდაც იმ დონის კონკურენცია გაუწიოს ქართულ ოცნებას, რომ მეტნაკლებად მრავალფეროვანი პარლამენტი მივიღოთ თუნდაც, იმიტომ რომ 5%-იანი ბარიერის გადალახვის დილემა აქვს ქართულ ოპოზიციურ პარტიებს და არა ერთს მათ შორის. Დამეთანხმებით, თქვენც ისაუბრეთ ამაზე.
Didi madloba shekitqvistvis, ai shesanishnavi faktori gamoqavit tken, ai sajaro politika, es ra tema, ra idea, vi romelime politikosi itqvis eterši, rom me var dakhuruli politikis mokhre da gasaidumloebuli politikis mokhre, aravin ar itqvis. Chven gvirdeba politikuri konflikti, ara komblebit Ara, ravit, iaragit, helsi, aramit, gvirdeba politikuri konflikti argumentebit. Svadasxo pozitsiebis mkone politikuri dzalebi gvirdeba, erti da imeve sakitxdan dakavshirebit. Da es universaluri sakitxebi, gatsvetili sakitxebi, romelzec ar sheileba svas gansxovebuli mosazreba kondes, ekha vin itqvis ro ame ar minda gavataro gulzrpeli politika, me minda qalbi politika gavataro. Nu e scosit cu abis raharuhia de mediara peri. Rachel Hebaga, cartul odsneva, samțul harot, cartul odsneva sa carceului, zalien maunebuluri politica, cu atavisi oponente abis mimart. Ai magalitat, Gheorghe Gahariam, misma Tana Gundelema, a miliard gert cu esrom, cu e canaro da ixes, cu e narșev kraut, alians cazara zesta. Isini mainz kmnian tavisam propagandistul, ase vtkvat, message-s, rogorc dges uqvart tkma, ro ai Khazaradze da Gaharia ertad gabodian archevnebze. An Khalbatoni Salome Zurabishvili sakartvelos prezidenti. Uku efekti aks amas baton Leon. Arasdros ar qopila nat. Rodesats gadauchvetel amomchevels zevsa ubrovt, rodesats opozitsiashi am tipis polemika mimdinareobs. Aks es uku efekti da ushe dabneulobis efekti, ar vits gadauchvetelobis efekti. Cartul odsneba sa ძალიან ბევრი microponi, sa parlamento microponi, თავისი propagandistului medis microponi, sa მიკროფონი, microponi, sa adgilobri tweet-martoloba zia, ase vtkvat gaulena, da ase shemdek, da qvela ai am informatsiis tsqaroti, rodes am samorcheulebs eubnebi, ro ai Salome Zurabishvili natsia, Gaharia natsia, bunebrivi es gzavnili mushaobs. Da, rat kmaunda, kide upro shlista, kide upro asustebs opozitsior amorchevels da misi mobilizatsiis potentsials. Moklit, meri sitkma minda rom diah bevri natsionaluri mozdroobis qopili tsevri dges gashlilia politikur velze. Da martla sheudzlebeli ertmanetisgan garchio, tvkat sad iqeba Elene Khoshtaria da sad mtavrdeba tvkat Zurab Ciaberashvili da romel partias ekutnis Quat boțoți iclauri. Ai am ragața orontrial și ragaț țapis, ariadna țapis, pauna țanțneli. Anu, diah, peuri naționali, dreți dilopsro, gaișalos politicul el se bagra. Prezident s-a smiat gheda, quat șensa cutar premier ministru smiat gheda, isița am țăre smiat zero, es ara seriozulia, arț martalia, magra mușa opsa, esaris, teli, tavari, azri, am sa gheda da. Bevri sva tkhuili umushaobs, khelisuplebis mier tkmuli tkhuili umushaobs, tu opozitsia isav ai am doneze ikneba da ilaparakebs ro Ruseti tsudia, ki batono es ertkhel tkvat, orjer tkvat, magram rogor gaunklavdet imas rom Ruseti sashineleba da saptkhia chventvis, ra instrumentebit moveriot amas. Ai am etapze agar gadadian. Gveunebia ro Evrokavshiri kargia, ki batono metsgetakhmebit, magram ra tipis Evrokavshiri, ra formis, romeli institutebit, ra shekitkh Bit miudivart Eurocaușirși, ras vigept Eurocaușiriscan, risi gadahda moguitse, scuat, rigisic etebis migebistuis Eurocaușirtan urtiertobistuis. Ai am doneze guinda ce e la barake. Tore, es erti da igive, prazem, ki devert halui meoreb, da es tajgu pebebi, is ima stanari, es ama stanari, araper sarșetsulis, da status quo uculeli dar ceva ce es realoba. Ca să gebia, gaertiane baze, mainz gaertiane bisirgul, trialept, jurnaliste biesorit, hatia de canoidzi, zganska de bisemdek, gaertiane baze, uaristkma, garda, mogle da se rom chamova kalibot, bat on levan, čueni, trevandeli saubari, gaertiane baze, uaristkmis, garda, tu arsebob schwami zezi, rad asusteps opozicija, tkvat. Ჩვენ ვთქვით, რომ ყველანი ერთმანეთს უხმობს თავისთან და უნდა იყოს წამყვანი პოლიტიკური ფიგურა ან წამყვანი პოლიტიკური პარტია და მის ირგვლივ შემოიკრიბოს სხვა დანარჩენი კოლეგები ან კოლეგა პარტიები, ხო? ამ ფაქტორის ყველაფრის გარდა, იმ მიზეზების გარდა, რომელზეც თქვენ საუბრობდით,
რა აკლია ოპოზიციას ისეთი და რა შედეგ შეიძლება ველოდოთ ამ ფონზე ჩვენ როცა ის ამ ფორმით არის წარმოდგენილი მოსახლეობის წინაშე 2024 წლის არჩევნებში ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებში მე უკვე 13 წელია ვაკვირდები ჩემი ასაკისთვის ეს დიდი ასე ვთქვათ დროა 13 წელია ვაკვირდები ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას ვაკვირდები თქვათ მცირე და კვლევითი თვალსაზრისითაც, ანალიტიკური თვალსაზრისითაც და მე არ მახსოვს საქართველოში ჩატარებული იყოს არჩევნები და ამ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე თელს მედიას არ ელაპარაკო სამოპოზიციის გაერთიანების პერსპექტივებს. გაგრძელდება 2-3 თვე ლაპარაკი, ამ უნდა გავერთიანდეთ, ეს აუცილებელია. ბოლოს არ გაერთიანდებიან და ისევ დაქსაქსულები გავლენ, ასე ვთქვათ, ამ არჩევნებზე. ასე რომ, ესა წყლის ნაყვა ამ გაერთიანებაზე ლაპარაკი. არ შედგება ეს გაერთიანება, არ იქნება ეს გაერთიანება. არ მომხდარა ბოლო 20 წლის განმავლობაში ოპოზიციის მაქსიმალური კონსოლიდაცია. არ მომხდარა თუ არ ჩავთვლით, როცა ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა პოლიტიკაში. Ასე რომ, ეხაც ჩვენს წყალს უნდა ყავთ, რომ ამ პოლიტიკური ფიგურების გაერთიანებაზე ვლაპარაკობთ, რომელთაც ეზიზღებათ ერთმანეთი, ან რომლებიც უბრალოდ გაიშალნენ და ბოლოს მაინც ერთ ღმერთს, მამონას ემსახურებიან, ხო? აი ამ ვითარებასთან გვაქვს საქმე. აკლიათ პატიოსნებაც, აკლიათ ღირსებაც, რაც თავარია, ფანტაზიაც კი აკლიათ, რომ რაღაც ახალი შეთავაზონ ამ მომრჩევოს. და ეს აძლიერებს ქართულ ოცნებას, რომელიც ტოტალურ ძალაუფლებას იგდებს უკვე ხელში, მისი დეპუტატებიც, მისი საკრებულოს წარმომადგენლები და ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი ასევე დამატებითი თავსატეხი გაჩნდა, ხო ბატონ ლევან, ოპოზიციისთვის ვერტიკალს ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი ოპოზიციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება დაახლოებით 2-3 წუთი გვაქვს იყვნენ და განადგურებულები დიახ დიახ, ისედაც ხო განადგურებულები იყვნენ და ეხა დაემატათ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც უკვე ღიად გამოვიდა აი ამ სივრცეში. მე არ მეპარება ეჭვი, რომ ერთ-ერთი მიზეზი ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში დაბრუნების არის ის, რომ ოპოზიცია არის უკიდურესად სუსტი. იმიტომ რომ კრიტიკის გარეშე, კონტროლის გარეშე, ეს ჩამოუყალიბებელი ლიდერები და ასე ვთქვათ, ზრდა დაუსრულებელი ლიდერები, რომლებიც ქართულ ოცნებას ყავს, შეიძლება ერთმანეთი დახოცონ მათ ძალაუფლებისთვის. ამიტომ ამ კაცს ეშინია თავისი ვერტიკალის ჩამოშლის და შემობრუნდა ოპოზიცია, შემობრუნდა ხელისუფლებაში, რომ გააკონტროლოს ისინი. პლუს ამას დაემატა ის სანქციები პირადი მიზეზითაც დაბრუნებული პოლიტიკაში, იმიტომ რომ პირდაპირ თქვა მას, მე ვარ სანქცირებული, ესე იგი მას ეშინია, რომ ეს სანქციები კიდევ უფრო რთულ ეტაპზე არ გადმოვიდეს. ასე რომ დიახ, ოპოზიცია ძალიან სუსტია და ეხა კიდევ უფრო მეტად დასუსტება, როდესაც აი ეს ტაქტიკოსი, რომელმაც მოსპო საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები, პროფკავშირები, NGO სექტორის კარგი ნაწილიც, ზოგიერთი, ხო? აი ეს კაცი უკვე შემოტის უშუალოდ და ღიად გასაგები. მადლობა თქვენ, ბატონ ლევან. ძალიან დიდი მადლობა თქვენი ანალიზისთვის და იმისთვის, რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას. ლევან ლორთქიფანიძე, პოლიტოლოგი, კავკასიური სახლის თავმჯდომარე საუბრობდა თავისი ანალიზით ჩვენს ეთერში. სხვა თემით განვაგრძობთ გადაცემას. 2024 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდა კანონი, რომლითაც ამ თვის სეზონზე 3 თვის განმავლობაში სავალდებულო ხდება შესაბამის საბურავების მქონე მანქანებით გადაადგილება მძღოლს, რომელიც დაარღვევს ამ წეს, პოლიცია დააჯარიმებს 100 ლარი და ჩამოაგდებს მართვის მოწმობაზე მინიჭებული 100 ქულიდან 5 ქულას დაახლოებით გათვლებით. ეს საკანონმდებლო რეგულაცია მილიონამდე მძღოლს შეეხო. რეგულაცია ვრცელდება აჭარის მაღალმთიანეთზეც, უფრო კონკრეტულად ქედა ახალციხის გზის მონაკვეთზე. რეგულაციების ფორმა მიუღებელია სატრანსპორტო სფეროს სპეციალისტებისთვის. ისინი პირდაპირ აცხადებენ, რომ მოუმზადებლად შემუშავდა კანონ პროექტი, მათთვის გაუგებარია, რატომ არ მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტრომ კონსულტაციებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციებს, ან ექსპერტებს. ტრანსპორტისა და ჩვენი სტუმარი იქნება ამ საკითხებთან დაკავშირებით Greenlight Consulting-ის დამფუძნებელი დავით მესხაიშვილი, რომელიც უკვე შემოგვიერთა პირდაპირ ჩართვის რეჟიმში, უფრო მეც მისგან მოვისმენთ ამ საკითხთან დაკავშირებით. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობის. ცვლილება, რომელიც გამოვიდა და მილიონზე მეტ მძღოლს შეეხო, არის
მომზადებელი, მოუფიქრებელი, ეს არის თქვენი კომენტარი საბურავების საკითხთან დაკავშირებით, გაზეთ რეზონანსისთვის მიცემულ ინტერვიუდან ამონარიდია. Რა განაპირობებს ასეთ შეფასებას პირველ რიგში ამით დავიწყოთ ჩვენი საუბარი თქვენი და თქვენი კოლეგების მხრიდან. ეს რომ გითხრა და შემდეგ უკვე კონკრეტულად ჩავყვეთ ყველა მუხლს. Ki baton, საგამშვიდობისა, კიდევ ერთხელ თავშივე უნდა ვთქვათ, რომ მიზნის საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, არც მე და არც ჩემს კოლეგებს, ანუ მიზანი აქ არის ის, რომ ზამთრის საბურავი გასაგებია, რომ ასე ვთქვათ, ზამთრის პირობებში არის მისაღები, კარგი, თუმცა იქ ძალიან ბევრი დეტალია და განსხვავება, ხო? ეხლა მაგალითად იგივე სხვა სახის საბურავთან შედარებით ზამთრის საბურავს აქვს უფრო უნარი, რომ მოძრაობა დაიწყოს სატრანსპორტო საშუალებამ და შემდგომ ნაწყვეტი მოძრაობა შეინარჩუნოს და ეს მნიშვნელოვანია, ხო? აი თუნდაც იგივე საგზაო შემთხვევების შემცირების თვალსაზრისით, დაშავებულების შემცირების მიზნით და ასე შემდეგ. ანუ მიზანი კეთილია ამ თვითონ ამ ასე ვთქვათ ინიციატივის. და კარგია, მაგრამ ნუ ცუდი ის არის, რომ ის არ არის მომზადებული შესაბამისად საერთაშორისო მოთხოვნების, აი მაგალითისთვის რომ ვთქვათ, ამ საკითხს ხო ძირითადად არეგულირებს საერთაშორისო შეთანხმება სატრანსპორტო საშუალებების ტიპების დამტკიცების შესახებ, რომელსაც საქართველო მიუერთდა 2014 წელს, ასევე უამრავი გაეროს უამრავი წესი არსებობს საბურავებთან დაკავშირებით, კონკრეტულად რაც არეგულირებს საბურავების მიმართ დაყენებულ მოთხოვნებს და ასევე განმარტებები მოცემული არის არაერთ ევროდირექტივაში, ხო? ანუ ეს არის საერთაშორისო კანონმდებლობა, რომელზეც ჩვენ შეერთებული ვართ და უნდა ვაღიაროთ ეს კანონმდებლობა და შესაბამისად ყველა ინიციატივა, რომელსაც ახორციელებთ მაგალითად იგივე საბურავების შემთხვევაში, როცა კიდევ ერთხელ ამბობთ, ხო, მიზანი ამის გასაგებია, კეთილია და მხარს უჭერთ მიზანს. მაგრამ თუმცა სხვა მიზანიც დაინახეს აქ თქვენმა კოლეგებმა, მაგალითად ვასო ურუშაძე ფიქრობს, რომ ეს გადაწყვეტილება დიდი ალბათობით ნაკარნახევიაო კერძო სექტორიდან, იმ კომპანიების მხრიდან, რომლებიც არიან საქართველოს ძირითადი იმპორტიორები და სჭირდებათო საბურავების რეალიზაციის გაზრდა, რაც თავისთავად ნიშნავს გარიგებას, ხო? თქვენ რამდენად იზიარებთ ამ ვერსიას? ანუ იმდენად მომზადებელი და სწრაფი ტემპით მოხდა ამ ცვლილების შემოღება? თქვენი კოლეგა ამბობს, რომ ბუნებრივია თქვენ თქვენი მოსაზრება გაგაჩნიათ ამასთან დაკავშირებით, რომ სხვა ფიქრის საშუალებას არ ტოვებსო, ხომ? აი თქვენ რამდენად იზიარებთ იმ ნაწილს, რომ შეიძლებოდა უფრო ხანძლივი პროცესი ყოფილიყო მოსამზადებელი კანონ პროექტისთვის და ჩართულობა მათ შორის? ხო, მე მსგავსი ინფორმაცია არ მაქვს და ანუ ამ მიმართულებით კომენტარის გაკეთება გამიჭირდება, რომ დაუშვათ კერძო კომპანიები გარიგდნენ თუ არა კანონის ინიციატორებთან. მე არ მაქვს ასეთი ინფორმაცია. პირიქით, ჩემ შემთხვევაში იყო ესეთ სიტუაცია, რომ იმპორტიორები დამიკავშირდნენ და მეკითხებოდნენ ამ დადგენილებით რა მოითხოვება, ანუ თავადაც ვერ გაიგებს. ანუ როგორც ძღოლების ძალიან დიდმა ნაწილმა ვერ გაიგო მოთხოვნა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, საბურავები იგივე გაეროს წესის შესაბამისად იყოფა, ზამთრის საბურავი კი არის მაგალითად, მაგრამ იყოფა და უშა ტალახის და თოვლის, ხო, თოვლის, რომელიც ზნობის რეჟიმშია მაგალითად, არის დატკეპნილი თოვლის საბურავი ცალკე, ხო, არის მოყინული და ასე შემდეგ. ამიტომ ეს განმარტებები იმ დონეზე არ არის გაკეთებული, როგორც ეს საჭიროა და როგორც ეს მოითხოვება. შესაბამის ტექნიკური რეგლამენტი უნდა არსებობდეს საბურავებთან დაკავშირებით, რომ ეს კითხვები არც იმპორტიორებს გასჩენოდათ და არც მძღოლებს. ჩვენ შემთხვევაში წერია, რომ თუ ძლიერო, აი ხა მე აქ გახსნილი მაქვს რაც წერია, ძლიერ თოვლიან მოყინულ გზაზეო და ვინ დაადგინა ძლიერი რა არის, ხო? ანუ ესეთი ტერმინოლოგიით არ იწერება ესეთ კანონმდებლობები. ძლიერია თოვლი თუ არა, ხა მე დაგიწყებ თქვენ მტკიცებას, ძლიერია, თქვენ მეტყვით რომ არ არის ძლიერი. ხო, ამიტომ ეს არ იწერება ეს. ამის თქმა მინდა. მიზანი კარგია, გასაგებია კიდევ ერთხელ, მაგრამ ძლიერი თოვლი რას ნიშნავს? უნდა იყოს თოვლი დაუშვათ დნობის რეჟიმში, დატკეპნილი თოვლი, ხო? ბევრი ტერმინი არის საერთაშორისო კანონმდებლობით გათვალისწინებული, რომელიც ამ ორაზროვნებას არ იწვევს. და ამიტომაც ვამბობთ, რომ იგივე გაეროს წესები ამბობს მაგალითად, რა არის MSC, ხო? ეგრეთ წოდებულ ჩვენ რასაც
ვეძახეთ ხო იმის საბურავი რომელი გამოიყენება ტალახიანი ეგზისტვის რომელი თოვლიანი ეგზისტვის რომელია ფაქტია რომ რეგულაცია დაწესდა ისე რომ არც სექტორი და არც მსხოლები ამისთვის როგორც თქვენ აღნიშნეთ იმპორტიორები მათ შორის ამისთვის რეალურად მზად არ იყვნენ ბატონ დავით ხო ფაქტია ისიც რომ დადებითი ეფექტის ნაცვლად თქვენ საუბრობთ ახლა ხო მაქსო დავის გამოყენების წესები ნუ დაბნეულობა აჯერებს ხო ამა შეიძლება მოყვეს უარყოფითი შედეგიც ხო რა შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ეს უკუ ეფექტი და ამხრივ თქვენი რჩევა რა იქნება ან რეკომენდაცია მსხოლებისთვის Alba temperatura și să vă mișcă dunda moxte zâmtri să burave bizgamo cine bătșo, amas să aș cu tavisi arvici mișnu o ba, ra temperatura zece izleba gamo ichi nu ne să buravi. Romel zi arada, anu beuri detalii romel ma ce izleba ucu efecti moitanos, im etili ragat miznis miu xedava romel ce izleba idos am canonș. Chiar asta sau brot aici o temperatură standardă și rebeșu rogori meteorologiuri pirobebi există amatui monacoțe zâmful relieful iatuara rogori staburavi unda icos rășemat gen lobis protectori rogori unda icos construcția da escola pe rogori unda icos ho escola pe iar gazerili gaeros testeș magram saft dar pe iar gazerili tau rogori standardele băși amitom ce mir ceva ikne bodarom inițiatorebma ar gaapuchones ძალიან კარგი ინიციატივა და დაამუშავონ დროებით შეაჩერონ ადმინისტრაციული სანქციები არ ვიცი თუ ატარება შეიძლება შეჩერებულიც არის ვერ გეტყვით შეაჩერონ ადმინისტრაციული სანქციები და დაამუშავონ ამ ჩვენი ინფორმაციით გრძელდება ამ მიმართულებით კონტროლი აჭარა ვახსენე კიდევ უბრალოდ ის დააწერო შენ თავრობის დადგენილებაში რომ Pipki tu ahatia saburas, este tot ca simbolic, am ismihedit, mog atarde ba administrațiului sancțiebi. Ძალიან მოყვარულის დონეზია ეს დაწერილი. ხო გესმით, ანუ არ არის სრულყოფილი ეს დოკუმენტი და ასეთი დოკუმენტის საფუძველზე დაჯარიმება მე არ მგონია, სორი უბრალოდ, სამართლიანი არ მგონია, იმიტომ რომ არ არის ეს დოკუმენტი შესაბამისობაში არც საერთაშორისო მოთხოვნებთან და პლუს გაუგებარი არის ადგილობრივი ექსპერტებისთვის. მეც არ წარმოადგენ ამ დარგის სპეციალიზაციის profesionals არსებობენ ადამიანები ვის კარგად ერკვევიან და უშუალოდ იგივე საბურავების სპეციფიკაში და პლუს საერთაშორისო მოთხოვნებთან. მე ხა გესაუბრებით უფრო საერთაშორისო მოთხოვნებებთან მიმდინარე ვიდრე საბურავის სპეციფიკაში. ხო, ამიტომ ჩემი რჩევაც ეს იქნებოდა ხა მაგალითად იგივე წერია მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვები, ხო? მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვი არ არის განმარტებული რა არის, როგორი კონსტრუქცია, უფრო მეტიც, ან როგორი მოწყობილობა, რატო? მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვები ეს იყო ჯერ კიდევ წლების წინ. ახლა 1000-ნაირი თანამედროვე ტექნოლოგია უკვე არის პლასმასის, არის ნაჭრის, არის ძალიან კომპაქტური, რომელიც იმავე ფუნქციას ასრულებს, რასაც მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვი და უფრო მეტიც ნაკლებად დამაზიანებელია ავტომობილის სავალი ნაწილისთვის. და ამიტომ ესეც არ არის გათვალისწინებული, ხო? შეიძლება და ჩაწერილიყო მაგალითად მოცურების საწინააღმდეგო მოწყობილობა და მოწყობილობებში განმარტებულიყო. Ну ძალიან ბევრი დეტალი, აი დეტალებში შევიდე შეიძლება მაყურებლისთვის ცოტა მოსაწყენის გახდეს, მაგრამ ну კიდე საინტერესოა მაყურებლისთვის, იმიტომ რომ პოლემიკა მიმართულებით გრძელდება, მათ შორის დაბნეულია თვითონ მსხოლების დიდი ნაწილი, ხო? მილიონამდე ამ ძღოლს შეეხო სავარაუდო ციფრია ესეც ზუსტი ციფრი არც არავინ არ იცის რა თქმა უნდა ჩვენც ექსპერტების კომენტარებზე ვორიენტირდებით კი ბატონო გისმენდა შემდეგ შეკითხვას დავსვა კი ერთ საკითხი მინდა საკითხზე მინდა გავამაკლო ყურადღება არა მარტო ამ მიმართულებას შეხა საბურავებთან დაკავშირებით არამედ ყველა სხვა ცვლილებასთან დაკავშირებით მაგალითად გზებზე გამონაბოლ ქვის შემოწმებასთან დაკავშირებით და ასე რა ეს რაც უნდა კეთილი ასე ვთქვათ კეთილ მიზნას ემსახურებოდეს საჭირო არის საინფორმაციო კამპანიები საჭირო ახსნა საზოგადოებისთვის რატომ ითხოვ ამ კონკრეტულ რაღაცას რა მიზნით ანუ რა შედეგისთვის ითხოვ რა სიკეთეს მოუტანს ეს თუნდაც იგივე ძღოლს ასეთ საინფორმაციო კამპანიები არ ყოფილა უფრო მეტიც იგივე ამ საბურავებთან დაკავშირებით ბოლო წუთზე გავიგეთ ყველამ რა ეწერა არანაირ კონსულტაციას არ ყოფილა და რაც თავარი უნდა ყოფილიყო საინფორმაციო კამპანია რომ ყველა მომზადებულიყო და რატომ მიიღეს ეს ცვლილება ამის განმარტებითი საინფორმაციო კამპანია ძალიან სუსტი იყო კამპანიის ნაწილში ამიტომ გონია რომ ცოტა უფრო სერიოზულად უნდა მოამზადო ისეთი ცვლილება რომელიც მილიონზე მეტ მძღოლს ეხება კი ბატონო გასაგებია და ჯარიმების ნაწილი ასევე ბატონ დავით არ არის ხომ მცირე ჯარიმა ასლარიან ჯარიმა
ძალიან ბევრი მძღოლისთვის აღმოჩნდეს შეიძლება, რა ვიცი, გადაუხდელობის მიზეზიც კი, იმიტომ რომ არა აქვს ამის საშუალება, შეიძლება მაღალმთიანეთში მცხოვრებ ადამიანს, რომელიც ფლობს ავტომანქანას, ხო, ამ შემთხვევაში. ხომ არ ფიქრობთ, რომ ის უნდა ყოფილიყო რაღაც განსაზღვრული დარღვევის რაოდენობაზე? გულისხმობ დაუშვათ პირველი შემთხვევა, როცა დააჯარიმეს, ან მზარდი ხომ არ უნდა ყოფილიყო ეს ჯარიმა, ან ადმინისტრირების რაღაც ამ მიმართულებით სხვა წესი ხომ არ უნდა ყოფილიყო? იმიტომ რომ ცოტა რთულია, ხო, მათ შორის ეს ნაწილი მძიმე ტვირთად დააწვება ალბათ ძალიან ბევრს მათ შორის. მე მესმის დაუშვათ ამ რატომაც არის ამ ეს ცვლილება ინიცირებული, თუ საგზაო საფრთხის ნაწილში შევხედავ, იყო ხშირად ისეთი პერიოდი, როდესაც საპატრულო პოლიცია ვერ ახდენდა რეაგირებას იმ ძღოლებზე, რომლებიც ურჩობდნენ და მაგალითად რაზეც გზების დეპარტამენტი გამოაცხადებდა, რომ აიქ მოცურების საწინააღმდეგო მოძრაობა აგრძელულია, იყვნენ ურჩი მძღოლები და საპატრულო პოლიციას არ ჰქონდა ბერკეტი, რომ მათთვის მოძრაობა შეეზღუდა. ანუ ეს საფუძველი შეიქმნა ახლა ამ მთავრობის დადგენილებით და ეს გასაგებია, რომ რა საფუძვლის შექმნაზეც იყო მცდელობა გასაგებია. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ბუნდოვანია ზუსტად ეს ჩანაწერები და ეს ცვლილებები და არის, ნუ კიდევ ერთხელ არ არის კარგად მომზადებული, შესაბამისობაში არ არის საერთაშორისო დირექტივებთან და მოთხოვნებთან, ამის ფონზე ახლა ნებისმიერი ჯარიმა მეჩვენება მე გაზრდილი და დიდათ, იმიტომ რომ როცა თვითო რაზეც აჯარიმებს არ არის ნათელი, შესაბამისად დაჯარიმებაც უკვე ისე ჩანს, რომ არ არის ბოლომდე სამართლიანი. ახლა ეს განსაკუთრებით აჭარისთვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაწილი ხო აჭარის არის რთულ რელიეფური გზებით წარმოდგენილი და ეს რთულ რელიეფურ გზებზე ხშირად არის თოვლიანი და ინულიანი გზა. ეს ასია. ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვთქვა, ჯარიმა მოგეჩვენება მეტი, იმიტომ რომ არ არის გასაგები რისთვის არის ეს მოთხოვნა, ხო, რატომ არის ეს მოთხოვნა. ეს რო კარგად გაშიფრულიყო, არ მგონი ამაზე პრობლემა შექმნილიყო, იმიტომ სხვა ჯარიმები ადმინისტრაციული სანქციები კიდევ უფრო მეტია თელრიგ დარღვევებზე, მაგრამ ვინაიდან ეს არის ბუნდოვანი, ამიტომაც ჩანს უკვე ეს ყველაფერი პრობლემატურად. კი ბატონო, და ბოლოს რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, ბატონ დავით, მას შემდეგ რაც კანდიდატის სტატუსი მოგვენიჭა, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა სფეროში ერთგვარი ბჭყალებში წესრიგის დამყარება და მათ შორის ერთ-ერთ მნიშვნელოვანი არის სატრანსპორტო პოლიტიკა, როგორიც გვაქვს ხომ ქვეყანაში, და ვინ თუ არა თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რამდენი პრობლემა არსებობს ამ მიმართულებით. ამ გზაზე, მოკლედ ახლა მნიშვნელოვან გზაზე, ევროინტეგრაციის გზაზე, ამ მიმართულებით რა ძირითად პრობლემებს გამოყოფდით? ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი, რომელიც აუცილებელ გადაწყვეტას საჭიროებს და დაუყოვნებლივ გადაწყვეტას იმისათვის, რომ არ იყოს შემაფერხებელი დაუშვათ იგივე ევროსტრუქტურებში ინტეგრაციის კუთხით. ვეცდები 2-3 წუთში ესე ვთქვათ ჩამოვაყალიბო. ეს იქნება მთავარი, ასე ვთქვათ, ეს წელი იქნება მთავარი უსაფრთხოების სტანდარტების თვალსაზრისით. იმიტომ რომ პირველი, რასაც ევროკავშირი ითხოვს საქართველოსგან, არის უსაფრთხოების სტანდარტი. ეს უსაფრთხოება სიტყვა არ ნიშნავს მხოლოდ დაუშვათ ასე ზოგად უსაფრთხოებას, ნიშნავს საგზაო უსაფრთხოებას, ეკოლოგიურ უსაფრთხოებას, სატრანსპორტო უსაფრთხოებას. ანუ უსაფრთხოების სტანდარტების თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს რეალური პრობლემები. ანუ პრევენციული ღონისძიებები არ იგეგმება, ხო, აი საგზაო შემთხვევებს ვისწავლოს საერთოდ, საგზაო შემთხვევების მიზეზებს, რომ შემდეგ დაიგეგმოს ღონისძიებები პრევენციული, რომ ის საგზაო შემთხვევები არ მოხდეს. რეალურად ჩვენ ესე სტრუქტურები არ გვყავს, რომლებიც ორიენტირებულები იქნებიან უსაფრთხოების მიმართულებით. ამიტომ ჩემი რჩევაც ეს არის და საერთაშორისო ექსპერტების, მსოფლიო ბანკის ექსპერტებისაც, რომ შეიქმნას უსაფრთხოებაზე, მაგალითად საგზაო უსაფრთხოებაზე ორიენტირებული პასუხისმგებელი სტრუქტურა. ხა იგივე აჭარის შემთხვევაში, ხო, ჩვენ გვაქვს დაუშვათ ტექისპექტირება არის ერთ-ერთი პროგრამა, რომელმაც ასევე უნდა უზრუნველყოს სატრანსპორტო და საგზაო უსაფრთხოება ტექისპექტირების ნაწილში, აი კონკრეტულად აჭარის შემთხვევაში კვლავ გვაქვს პრობლემა. მაგალითად არ არის ხელმისაწვდომი ტექისპექტირების მომსახურება მთლიანად ყველა მუნიციპალიტეტისთვის და ის კონცენტრირებულია ბათუმში ძირითადად. კი ბატონო. მაშინ როდესაც ინსპექტირების ხაზი არსებობს, მაგალითად მოძრავი ხაზი, იგივე მას ფლობს ექსკლუზიურად კომპანია Greenway, უნდა ადიოდეს მოძრავი ხაზი ინსპექტირების ხულოში, შუახევში, ქედაში და იქ ადგილზე უნდა აკეთებდეს ინსპექტირებას. ესეც ხო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხია. ხა დააჯარიმო მძღოლი ხულოში, მაშინ როდესაც მას არ აწვდის შენ ინსპექტირებას რაღაც მიზეზების გამო, ხო,
არ მიმაჩნია სამართლიანად. Ამიტომ აჭარის შემთხვევაშიც და სხვა საქართველოს სხვა კუთხეების შემთხვევაში თავად იქნება უსაფრთხოების სტანდარტების ამაღლება და ყველა ევროდირექტივის დანერგვა ეტაპობრივად მაინც, რომელიც უსაფრთხოებას უკავშირდება. Ანუ თავარი ასე რომ ვთქვა, რასაც ჩვენ მოგთხოვენ და გთხოვენ, მათ შორის მე რასაც ვესწრებოდი ევროკომისიის შეკრებებს და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ სესიებს, ჩვენ გთხოვენ უსაფრთხოების სტანდარტების დანერგვას და ამისთვის გვაქვს ყველანაირი დოკუმენტი და თუ მოსახლეობას კარგად აუხსნით, რას მოიტანს თითოეული ეს ევროდირექტივა, რას იკეთებს ემსახურება, რომ ადამიანების სიცოცხლის დაცვას ემსახურება და ჯანმრთელობის დაცვას, არ მგონია მე საზოგადოებაში ამას საწინააღმდეგო აზრი მოყვა. პირიქით, შეიძლება ისიც კი ითხოვო და რაც შეიძლება სწრაფად დანერგო. ბუნებრივი. ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით, თქვენ საინტერესო შეფასებებისთვის. დავით მესხიშვილი, Greenlight კონსალტინგის დამფუძნებელი, საუბრობდა ჩვენს ეთერში გადაცემის დასკვნით ნაწილში. ასეთი იყო დღევანდელი მთავარი აჭარაში. ერთმანეთს გვყავს სამშაბათს, ისევ 21 საათზე შევხვდებით. Მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით. დროებით.